მოგხსენებათ რომ ქუთაისის ტორპედოს სუპერთასი არ ქონდა კლუბ ისტორიაში აღებული და ეს ბიჭები მოემზადეთ მაქსიმალურად რომ ეს თამაში მოგვეგო ძალიან ფული თამაში გამოვიდა ვაგებდით მაგრამ კონცენტრაცია მოვახდინეთ და თამაში მე მგონია რომ გამსახურებლადაც გამიმართეთ რაც შეიძლება შემდგომს ძალიან ბედნიერი ვარ რომ გავიტანე და ჩემ წვლილს შევიტანე ამ გამარჯვებაში იმდენად სანახაობრივი თამაში არ გამოვიდა მაგრამ რა ვიცი ბოლო 4 წუთი ისეთი იყო ქუთაის ტორპედოსთვის რომ გამარჯვება მოგვიტანეს და ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს ამ თავდადებისთვის, მადლობა ჩვენს გულშემატკივრებს, რომლებიც რავლად იყვნენ და გვერდში გვედგა მთელი თამაშის განმავლობაში და თავი წარმატებას უსურვებ გულს აჩხერეს სეზონში. მარცხდებოდით, ვაგებდით თამაშს და ჩვენი ბიჭები სასახელოდ მინდა თქვა, სწრაფად გადაერთვნენ და ის მომენტები რაც შექმნეს, პრაქტიკულად ორი იყო მე მგონი მთელი თამაშის განმავლობაში და აიტანეს. მადლობა მათ და ულოცავთ მთელს ქუთაის ჩვენს გულშემატკივრებს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი გვერდზე დგომისათვის და კიდე ერთხელ ულოცავ ამ ტიტულს რომელიც ქუთაისის ტორპედომ პირველად მოიგო რა და მე ბედნიერი ვარ რომ ამის მონაწილე გავხდი რა ქუთაისის ტორპედო არის ის გუნდი სადაც თამაშიც მსვლელობაც ბედნიერება აყო ეს ყველაფერი და მე ბედნიერი ვარ რომ ქუთაისის ტორპედოში ვარ ქუთაისის ტორპედო მსვლელი ქვია და ეს ტიტულები კიდე მოვიპოვეთ ჩვენ ყველა ერთად თელმა ქუთაის ძალიან სამწუხაროა ბოლო სადაც 4 წუთში გაუშვა ორივე გოლი და ნუ ალბათ დაღლილობა შეგვეთა თანაც გრუნტიც ძალიან მაგარია ფეხებზე და მაინც მოკლედა რა დაღლილობა რა ვიცი, კარგი დებიუტი გამოდგა, შეიძლება გოლი გავიტანო, მაგრამ საკმარისად არ აღმოჩნდა ძალიან ცუდად. მინდა პირველ რიგში მიულოცო გამარჯვებულ გუნდს, კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ის საუკეთესო იყო გასულ სეზონში და რასაკვირველი ასევე საჩხერეც მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანი არის მათთვისაც ეს სეზონი, ვინაიდან ისინი ევროთასებზე იასპარეზებენ და მინა წარმატებული სეზონი უსურვო ორივე გუნდს და წარმატებული სეზონი მთლიანად ჩვენ ჩემპიონატს, რაღაც ანუ ასე ვთქვათ, ახალი ფორმატიდან ანუ გრძელდება მომდენო სეზონი არის და ფიქრობ რომ გაცილებით უკეთესი უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ჩვენ როგორც ფეხბურთის ფედერაცია მაქსიმალურად ვცდილობთ რომ უფრო სანახაობრივად საინტერესო შევთავაზოთ გულშემატკივრებს და ამით მე დარწმუნებული ვარ რომ გამოგვივა